ჩვენისო პირდაპირ ეთერში ვართ. Დღეს ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში შეხვედრაზე მისულმა ლიტვის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ლიტვის მთავრობამ ეკონომიკური კრიზისის დაძლევა თანამდებობის პირების ხელფასების შემცირებით დაიწყო. მე პირადად მომითხოვე, რომ ჩემი ხელფასი შეემცირებინათ, თქვა ანდრიუს კუბილიუსმა მაშინ, როცა ეკონომიკური კრიზისის სხვა ფონზე სხვა ქვეყნებში მაღალჩინოსნების შრომის ანაზღაურება მცირდება საქართველოს საჯარო მოხელეებისათვის, ხელფასები ზიზრდება და პრემიებიც. რა განაპირობებს სახელმწიფო დაწესებულებებში ხელფასების ზრდის ტენდენციას, რა მოტივით უჭერს მხარს საჯარო მოგლესის საბჭო ნებისმიერი სამინისტროს აპარატში დასაქმებული პირებისათვის და მინისტრებისათვის ხელფასების ზრდას? ამ კითხვაზე პასუხის მისაღებად ჩვენ უმაღლესის საბჭოს უმრავლესობა მოვიწვიეთ, მაგრამ უარი მივიღეთ. უმრავლესობის ლიდერის გელა დეკარანძის აზრით, ახლა უმაღლესის საბჭო ხელფასების ზრდის საკითხს არ განიხილავს და ამ თემაზე ვერავინ ისაუბრებს. თემაზე რესპუბლიკური პარტიის წევრი და ბათუმის საკრებულოს ფრაქცია ბათუმისათვის თავმჯდომარე ირაკლი ჩავლეიშვილი გვესაუბრება. საღამოშვებზე დიდი მადლობა, რომ გვეწვიეთ გადაცემაში. Când i-ați zis, dragă, n-a pierdut, sahamții pe bugetul de finanțare, pe organizație, pe hrat pe sebi, scazer, da, dacă urecat, pierdut, pierdut, și telefonul este numărul 20, sau mă descrau, sta huti, în gamă cu zonă, se mișe copii de bani, numărul 20, huti, ori mă set huti, mete. Da, da, uite, o să o bărbat, n-ai dacă, când i-aș pe sebi, da, tom, ganeț, hadam, scazi, ram, lituiesc, premier, ministru, mă rog, mă pierdut, mă uit, hoveru, ce mi-i hrat pe sebi, ce mi-i repinator. Este tendința, are Europol, cu care ne-am și eu, unde ghitre, mi-ți avichitre, s-a hazlut, Londonში მაგალითად შემცირდა ფერვერკების ასე ვთქვათ გამოყენება. მეთან იზრდება. იმიტომ რომ ეს ხალხი არის რაციონალურად მოაზროვნე ადამიანები, ისინი მომავალში იყურებიან და უნდა გითხრათ რომ ქვეყანაზე ორიენტირებული ხალხია, ისინი ფიქრობენ ქვეყნის ინფლაციაზე და არა საკუთარ კეთილდღეობაზე და ეს ბუნებრივი პასუხი იყო ლიტვის პრემიერ-მინისტრის, იქიდან გამომდინარე რომ ფაქტიურად ყველაფერი უნდა დაიწყოს თავიდან და პირადი მაგალითი უნდა მიცეს პრემიერ-მინისტრმა და უმაღლესი რანგის მოხელემ დანარჩენებს, თუ როგორ უნდა ხდებოდეს ქამრის ეგრეთ წოდებული ქამრის შემოწერა, როგორც გაპიარებული იყო იმაში ჩვენთანაც საქართველოში. მე მახსოვს ბატონი მიხეილ სააკაშვილი, სანამ პრეზიდენტი გახდებოდა, იქამდე დეპუტატი რო იყო, ფოლსვაგენი დადიოდა და ყველა საჩვენებდა როგორი უბრალო პირია და ისიც მახსოვს შევარდანაძეს რო ვერტვენი უყიდა რკინიგზის დეპარტამენტმა, ეს ვერტვენი როგორ შეიძლებაო პრეზიდენტს კონდესო და ეს აუქციონზე გამოვიდანო ამ ვერტვენსო და უნდა გავყიდოთო და გახსოვთო შენ როგორ ჩაიჯდა იმ ვერტვენში, აღარ ჩამოსულა იმ ვერტვენიდან, მანქანაში აღარ ჯდება მგონი. ესა დამოკიდებულება პიარის და დამოკიდებული, ისიც გვახსოვს პირველი რეისი როგორ განახორციელა პრეზიდენტმა, როდესაც თვითმფრინავში ჩაჯდა და ჩვეულებრივ ეკონომიკური კლასით იმგზავრა, მას შემდეგ ახალი ბოინგი შეიძინა. ეს არის დამოკიდებულება. მე მახსოვს საკრებულოში ვიყავი, წინამოწევის საკრებულოში და გამოცხადა როგორ შეიძლება კამრები შემოვიჭიროთ, უნდა პრეზიდენტი აყვა მთელი საქართველო, მოკლედ აიტაცა მთელმა საქართველომ ეს კამრების შემოჭერის პოლიტიკა, საწოვები შეამცირეს რაღაც 100 ლიტრით თავმდებობის პირებმა და არ გასულა რამდენიმე თვე და დაიწყეს ახალი მანქანების შეძენა თავმდებობის პირებისთვის. მოკლედ ისიც მახსოვს ქუთაისის გუბერნატორმა თუ მერმა რო იყიდა ტოიოტა სახელმწიფო მანქანა და რო ადყდა ერთი კოკოლა და მოკლედ მოხსეს ეს ადამიანი, ის ჩვეულებრივი ნაციონალი იყო. ისიც კარგად შეირგებდა მანქანას, როგორც ხმება შეირგეს დღეს, მაგრამ მოხდა ისე, რომ დღეს ფაქტიურად დაბალი რანგის ჩინოვნიკსაც მერიაში, საკრებულოში, სამინისტროებში ყველა ახალი ტოიოტათი ან კიათი დადის ან კიდე ფოლცვაგენი და ასე შემდეგ. ესა იმის დემონსტრირება, რომ აი თუ ჩვენთან იქნებით, თქვენ იცხოვრეთ ფუფუნებით და ამიტომ არის პოლიტიზირებული ის სახელმწიფო უწყებები, რომლებიც არ უნდა იყვნენ პოლიტიზირებული. თუ იქნება პოლიტიზირებული, რა თქმა უნდა უნდა ქონდეთ მათ არჩევანი საშუალება, ისინი მოქალაქეები არიან, მაგრამ როდესაც არიან მხოლოდ ერთ პირზე დამოკიდებულები და ერთ ვერტიკალზე დამოკიდებულები, რა თქმა უნდა ისინი არიან აი ამით ასე ვთქვათ დაბული ჭალებში ვიტყვი და იძულებული არიან განახორციელონ ის პოლიტიკა, რასაც ზემოდან ასე ვთქვათ მარჩენალი ლიტვის პრემიერ-მინისტრმა ისიც განაცხადა, თქვა, რომ საქართველოს მთავრობა წარმატებით მუშაობს და მაგალითად ამის მაგალითად მოყავს ბიზნეს გარემოს გაუმჯობესება და კორუფციასთან ბრძოლა. ანუ მეორე მხარეს ყოფილიყო ხა ჩვენთან ერთად ეს სიტყვა ალბათ იმას, რომ ლიტვის პრემიერ-მინისტრმა ისიც დაინახა, რომ საქართველოს მთავრობა ძალიან ბევრს აკეთებს და ალბათ ის იმსახურებს კიდევაც მაღალ ხელფასებს. ნუ ახლა მე არ ვიცი
și gulși raspicros, beuri mohere, vina ha, ce în ce am văzut, Europii de nas, nu gavagete, ce în, nu mi-au credut, ce în razgznob, ce în aganat, era probleme bi gok, sorry, la vihaca și guake, zase trapi ce am uvida, e ci da hut milionat, im deni guakoda, im deni guadida, tu ce aude, hut mi-mi jahla, džarbzeri, jahla, litvis premier mi se îndaka ușire, bi da se ti azrebi aramox, martele ghitat, ma ga, ce se zlebelia, rasa sa ce ne ben, im ordrește, sa îndreși, Ahta se bulia, magram imisukan, pasadi sukan, raimaleba, tazulebat, arici se anu. Magram, ce se bulia, scon, da, hoi, care argumenti, da, hoi, ce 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 ხელისუფლებაში იყო ასეთი ტენდენცია, რომ ჩინოვნიკს უნდა კონდეს მაღალი ხელფასი, რომ თვალი არ გაექცეს ქრთამისკენ, მაგრამ ჩვენ ძალიან ბევრი მაგალითი ვიცით, რომ მაინც გაურბის ამ ჩინოვნიკებს ქრთამი და ბათუმის მაგალითი ძალიან ბევრია, მარტო მერიაში რამდენი მაღალი რანგის ჩინოვნიკი დაიჭირეს იმისათვის, რომ მან ქრთამი აიღო მიუხედავად იმისა, რომ მას მაღალი ხელფასი ჰქონდა. სხვათა შორის, თავის დროზე, როდესაც ასეთი ტენდენცია წავიდა ხელფასების მომენტების, ეს დააფინანსა ბიძინა ივანიშვილმა. Tavisi საკუთარი ჯიბიდან, რო ქართულ მოხელებს ჰქონდა და აბრალებდნენ, ის ისეთი ადამიანი იყო, არ ამბობდა, არ უნდა და თავის წინ წამოწევა და აბრალებდნენ სოროს, რომ თურმე სოროსის ფონდიდან ფინანსები, არავითარი სოროსის ფონდი არ ყოფილა, როგორც გაირკვა შემდეგ და ბატონი ბიძინა აფინანსებდა იმ უწყებებს, სამინისტროებს, მინისტრებს, პრემიერ-მინისტრებს და ასე შემდეგ. თავისი ეს იყო თუ არა ბიძინა ივანიშვილი შეცდომა, რომ ეს არა ბიძინა ივანიშვილი თავის დროზე ამას აკეთებდა გულწრფელად, ის არის ქართველი პატრიოტი, რომელსაც სურდა, რომ ამ ქვეყანაში არ არის გამოსავალი მაღალი ხელფასების მოხელების და მათთვის კომფორტი. როდესაც ხდება პოლიტიზირება, მაინც აკავებენ კორუფციის პრობლემები სხვადასხვა საჯარო მოხელეს. ანუ გამოდის ეს ახალი გამოსავალი. პოლიტიზირება არ უნდა მოხდეს. საჯარო მოხელეს უნდა კონდეს ხელფასი თავისთავად, მაგრამ ის არ უნდა იყოს პოლიტიკურად დამოკიდებული ერთ პარტიაზე და ის უნდა იყოს ჩინოვნიკი და შეიცვლება ხელისუფლება, ერთი პარტია მოვა სათავეში თუ მეორე პარტია. ევროპაში მაგალითად ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ჩინოვნიკები რჩებიან თავიანთ ადგილას და რა თქმა უნდა მაღალი კლასის პროფესიონალები ყველა ქვეყანაში ირდება და ისინი არტოვებენ. ისე როგორც ვთქვა, ჩვენთან არის საქართველოში ერთი გუნდი მოვა და უნდა წავიდეს სულ ყველა დაწებული მეზობიდან და ასე დამლაგებიდან დაწებული უმაღლეს ვერტიკალამდე ყველა უნდა შეიცვალოს. ასე არ უნდა ხდებოდეს. ქვეყანაში უნდა რჩებოდნენ პროფესიონალები საკუთარ თანამდებობებზე, აგრძელებდნენ სამუშაოს და უნდა ქონდეთ ხელფასი. რა თქმა უნდა, დარეკეს ჩვენს ეთერში უსმენდი მე, მარტო ჩინოვნიკებს არ უნდა ქონდეთ მაღალი ხელფასი. აი მე მაგალითად მუზეუმის თანამშრომელი ვიყავი, მეცნიერება და დოქტორი და ხელფასი მქონდა 250 ლარი. წარმოგიდგენია თქვენ 250 ლარად, თქვა მამაკაცმა, ოჯახის პატრონმა, როგორ უნდა არჩინოს ოჯახი? ვიყავი. ეს დაფინანსებინა ივანიშვილს, არ იქნება. ბიძინა ივანიშვილი ამასაც აფინანსებდა გეთახმებით, აფინანსებდა თეატრებს, აფინანსებდა მუზეუმებს. ძალიან მუზეუმები და ხელფასებს გულ. ეხლა ბიძინა ივანიშვილი არ არის სახელმწიფო ბიუჯეტი და ეს არ არის მისი კერძო კვად ბიუჯეტი, არა, ბიზნეს ივანიშვილი აფინანსებდა იმდეს, რა საშუალებასაც, რა აუცილებლობასაც თვითონ ხედავდა, როგორც ბიზნესმენი. ეს იყო მისი არჩევანი და ამ დონის მეცენატი საქართველოს ფაქტიურად თავის ისტორიის მასალაზე არ ყოლია. Da, ახლა იმის იგნორირება, რომ თქვა, ის თურმე რუსული ფული იყო მაშინ, ეხლა არის რუსული ფული და მაშინ იყო ნორმალური, ეს ღიმილს იწვევს თუ უფრო მეც არა. რა შეეხება ეხლა? არა, თუ კი მაშინ არ იყო პოლიტიზირებული, მაშინ შემდეგ რატო გახდა პოლიტიზირებული? ანუ თუ კი ბიზნესმენი შეიძლება რომ თქვა უნდა ქონოდა კარგი ეს იყო საწყის ეტაპზე, მოგახსენეთ? მაშინ ეხლა რატომ უნდა ჩაეთვალა მიხელ სააკაშვილს რომ უნდა ქონდეს საჯარდაცებულებში მოხელეებს ხელისუფლებას რატომ უნდა ჩაეთვალა იგივე? ეს იყო საწყის ეტაპზე, როდესაც ბიზნეს ივანიშვილი ეხმარებოდა ფაქტიურად ახალ ხელისუფლებას ფეხზე დამდგარიყო, იცით პოლიციის მანქანები შეიძინა, იცით ჯარს ამარაგებდა, ტანზე ჩააცვა, ფეხზე ჩააცვა. ეს იყო მისი დამოკიდებულება. ერთ ადამიანზე, თუ ბიძინა ივანიშვილი იყოს, არ უნდა იყოს სახელმწიფოს ბიუჯეტი დამოკიდებული. სახელმწიფო უნდა მოახერხოს იმდენი, რომ ბიუჯეტი ისე დაადგინოს და დაგეგმოს, რომ ეს თანხები იყოს აკუმულირებული
და განაწილებული იმის და მიხედვით რა პრიორიტეტები არის დღეს ქვეყანაში, რა უცდელობა აქვს მოსახლეობას, რა უნდა ინვალიდს ჭირდება, აი დაგირეკა თქვენ ან ადამიანმა, მე ვარ ინვალიდიო და აი მე ვერ გძნობ იმას რომ ბიუჯეტი იზრდება თუ მცირე, რატო უნდა მიხაროდეს? მართალია მე მესმის ადამიანს, რატო უნდა უხაროდეს ადამიანს, როდესაც სიღარიბის დონე ჩვენთან 70%-მდე ადის და ხდება პოლარიზება. ერთი მუჭა მოსახლეობა რაღაც ფენა გარკვეულმა კასტამ იშოვა ძალიან დიდი ფული. აი მაგალითად მე შემიძლია ერთი მაგალითი მოგიყვანოთ, აგერ ამოვიწერე. 2008-2010 წლებში საქართველოს თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარემ ბატონმა გივი თარგამაძემ აიღო 171,000 ლარზე მეტი ხელფასის სახით. ხოლო პრეზიდენტმა რამდენი აიღო არ გაინტერესებთ? 179,000. 2000-ით ნაკლები. მე ისეთ სახელმწიფოს აუთხარი, სადაც პრეზიდენტი ღებულობს თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს, მაგრამ რაში არის საქმე? დიდი ბატონო ჯაბა, საქმე იმაშია, რომ აღარ აინტერესებს პრეზიდენტს მისი ხელფასი რამდენი, აღარ სკითხულობს, არ აინტერესებს, როგორც ასეთი ის არ მიდის ხელის მოსაწერა და არ გამოაქვს თავისი ბარათით ხელფასი, თორე დაინტერესდებოდა სხვა დაბალი რანგის მოხელეებს და ხელფასი აქვს. როდესაც ეს გადადის იმ ადამიანებს შორის, ვინც არის ხელისუფლების მაღალ ეშელონებში და იმ ადამიანებს შორის, ვინც ჩვეულებრივი საჯარო მოხელეები არიან, გააჩნია მე არჩევა და რებაღა იმ მოხელეებს, რომლებიც თქვა დაბალ დონეზე მუშაობენ და თქვენ რა გონია, როდესაც თქვა ინფლაცია ისე ურტყავს სორი ბძანა თქვენთან მოსულას, თქო რომ 2007 წლის შემდეგ ფაქტურად ხელფასები არ გაზრდილა და არც საგრებულოში არ გაზრდილა ხელფასები, თუმცა თავიზოზე ძალიან მაღალი იყო სადეპუტატო ფლემენსა. კი, რა თქმა უნდა, მაღალი იყო ხელფასი, მაღალია თავი ან თავიდანვე მაღალი იყო. თავიდანვე მაღალი იყო, ეს ჩადებული იყო, თუმცა ახლა ინფლაცია მიდის და ადამიანს როდესაც ჰქონდა 250 ლარი იმას თქვა მუზეუმის თანამშრომლის ხელფასზე, ის დღეს თავს ვეღარ ირჩეს. ამაზე არის საქმე და იმ ჩინოვნიკებმა, რომლებმაც თავისი სამსახურეობრივი მოვალეობა გამოიყენეს ბოროტად, მიყვეს ბიზნეს, მაგალითად ბატონი გივი თარგამაძე დღეს საქართველოს იშვიათად ჩამოდის, მას ბიზნესი აქვს უკვე უკრაინაში, იარაღის ვაჭრობი და ასე შემდეგ, ააწყოს საქმე. როგორ შეიძლება ადამიანი, როდესაც ეს გაქეკილი ჯინსები დადიოდა იმაში პარლამენტში, დღეს იყოს ულტრო მილიონერი? ასეთი ძალიან ბევრი არის საქართველოს ხელისუფლებაში, რომლებმაც ხელისუფლებაში მოსვლის შედეგად იშოვეს ძალიან დიდი ფული. აი ეს არის დიდი პრობლემა. აი ეს უნდა შეიცვალოს ოქტომბერში. და ადამიანი, რომელიც მოდის ბიზინა ივანიშვილის სახით, მას ფული არ აინტერესებს, იმიტომ რომ მან თავისი შრომი, თავისი ფეხშიშველა, სიარული თავიზოზე ბავშვობიდან მიაღწია იმას, რომ თავისი შექმნა ეს დიდი სიმდიდრე და უნაწილოს მოსახლეობას და ის ფიქრობს კეთილდღეობაზე იმ ადამიანებზე, რომლებსაც დღეს გაჭირვება აქვს და ის არ მოდის ხელისუფლებაში იმისათვის, რომ ასე მოიხვეჭოს და ხალხის ზურგზე აკეთოს მილიონები და განცხომით იცხოვროს. აი ამაში არის განსხვავება ჩვენს დამოკიდებულებასა, ოპოზიციასა და პოზიციას შორის. გასაგებია, მაყურებელია ჩვენს ეთერში, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. თქო ტელევიზორს ჩაუწიოთ. გამარჯობა ბატონებო. მოგესალმებით. მე თქვენ გისმენთ და უბრალოდ არაერთ ერთჯერ ასევე როგორც მაესტროს. ბატონებო, ჯერ ერთი პირველი მინდა ვთქვა ის, რომ არის ყველა თავისი აზრი აქვს და რატომღაც მგონია, რომ ბატონ ივანიშვილის ის ყველა ასე ვთქვათ დახმარებები ხაფანში დაგებულ სურნელოვან რაღაც ნაყოფად იმაჩნია, ხაფანში დაგებულ ერთი და მეორეც, რატომ არ ვფიქრობთ იმას, რომ რა იყო დაახლოებით 7-8 წელს უკან და დღეს სადო არ? რა თქმა უნდა, არ დღეს ვწინავთ, მაგრამ ის რაც ამ დროში გაკეთდა, ეს 63 წლის კაცი ვარ მე, თვითონ მიკვირს. ხო და ამიტომ მინდა გითხრათ ერთხელ ბატონებო, მოკლედ შეიძლება? კი, მოკლედ გეტყვით. მე მიყვარ ჩემი სამშობლო და თუ შეიძლება ანგარიში გაუწიეთ ერთ რამეს. ფულზე გაყიდული ადამიანები, ნუ იქნებით ღმერთი მოგთხოვს პასუხს, იქნება ეს. გამიგეთ თქვენ იესო.
გასაგებია, გავიგეთ თქვენი მოსაზრება, დიდი მადლობა რომ გიყურებთ. გისმენთ? მე ვერაფერს ვერ ხავცებ პასუხს, მოქალაქეს აქვს თავისი აზრი ამასთან დაკავშირებით და მე ნებისმიერ ას პატივს ვცემ. Da, sanam gadacema zalbat bolosiskem vidivar, ara balojaba. Minda tken ase vtkvat shemkhodri shekitva dagisvat, romelits აღელვებს საზოგადოებას, აღელვებს მეც, როგორც პიროვნებას, რა ხდება TV25 ირგვლივ, როდესაც ასეთი აჟიოტაჟი არის ამტყდარი და რატომ TV25-ის ხელმძღვანელობა არ გამოდის ღია ეთერით, არ აფიქსირებს თავის პოზიციას. მართალი გითხრათ, მაყურებლისთვის ძალიან გასაკვირია, როდესაც შეიცვალა თვითონ პოლიტიკა, მაესტრო აღარ გადის თქვენს ეთერში, შეწყდა 10 საათიანი საინფორმაციო გადაცემა, რომელიც ფაქტიურად მიუწვდომელს ხდის მასებისთვის თქვენი გადაცემის, ასე ვთქვათ, ინფორმატიულობას. 3 საათიანი ქონდა თავის ძოზე თქვენ, რომ ამერიკაში წარდგა. 3 საათიანი არ ქონდა ჩვენ. არა, 6 საათიანი მახსოვს. შუა დღეს გადიოდა საინფორმაციო, ადრე გადიოდა 6 საათი. გადის ეხეთ ეს საინფორმაციო 2 საათზე და 5 საათზე. დიახ, ამერიკაში უწამძანდი თქვენ სუყვალანი, ჩვენ მივესალმებოდ, ვიფიქრეთ, რომ თქვენი ტელევიზია გამოსორდებოდა, მაგრამ გამოდისო თქვენ გამოსორდებოდა რა ისე? გამოსორდებოდა წაქცეული იყო. არა, ხარისხობრივად გამოსორდებოდა იმ ხრივ, რომ გადაცემები მრავალფეროვანი გახდებოდა. ეს აჟიოტაჟი, რომელიც დაიწყო ახლა თქვენი ტელევიზიის ხრივ, ძალიან დიდ ბევრ კითხვის ნიშანს იწვევს და უნდა გითხრათ, რომ როდესაც ეს მარტო თქვენი ტელევიზია არ არის, ჩვენი ტელევიზიაც არის, იმიტომ რომ თქვენ როდესაც გიჭირდა, ჩვენ მხარში ამოგიდეკით და საზოგადოებას აინტერესებს იმ კითხვაზე პასუხი, რაც არის ტელევიზიის ირგვლივ. მე ძალიან მაინტერესებს, მე დღეს კიდევ ერთხელ შევთავაზე ტელევიზიის ხელმძღვანელობას, რომ მე მგონია ეს არ არის ისეთი გვეწურება, უკეთრო და ამიტომ მეც ამიტომ მე მოგიწოდებ თქვენ, როგორც თქვენი კეთილსურველი, რომ გახსენით ეს თემა, ნუ იქნება ეს თემა დახურული, იმიტომ რომ ის ინფორმაცია, რომელიც არის დადებული და რომელიც გამოაქვეყნა გაზეთმა ბათუმელებმა, ასე ვთქვა, ძალიან სკანდალურია. უკვე ამოიწურა ჩვენი საუბრის, რომ ბუნებრივად ჩვენ არ გვიძლია გეტყვით მოკლედ, ანუ ჩვენ არ გვიძლია ამ თემის დახურვა და ჩემი დიდი ძალიან დიდი სურვილი იყო, რომ დიალოგში გვესაუბრო ჩვენ ამ თემის შესახებ. მაგრამ ბუნებრივად ყველა საინტერესო პასუხი ამ შემთხვევაში არის ტელევიზიის ხელმძღვანელების კარ. რა თქმა უნდა, რომელიც გვეუბნება ჩვენ, რომ ჩვენ ვერ ვისაუბრებთ ღია ეთერში და ამას უნდა ისაუბროთ. არ ვიცი, მათი არჩევანი. არა, აქ ისეთი საკითხები არის, როდესაც თქვენი ტელევიზია შეიძლება მისად ჩვენ აუცილებლად ისევ რომ თქვენი ტელევიზია ინტერესდება პოლიტიკოსების ხოვრებით. მას აკრიტიკებს ბარიძალენ, ბატონმა მურმა, დუმბაზემ რა თქვა, ჩაულეშვილმა რა თქვა, რამდენი ხელფასი აქვს თქვენ იქ როგორ გასაგებია, გავიგე. გარჩევს ეს კითხვა, რომ საზოგადოებას ჩვენ გვაინტერესებს ეხლა. გაიყიდა მართლა TV25, თუ არ გაიყიდა, რა ხდება? შეიძლება პოლიტიკა საარჩევნო. ჩვენ გვექნება იმის საშუალება პოლიტიკოსებს, რომ მართლა სიტყვა უხერხეთ რა არჩეს და სამდაგცე პოლიტიკა მე ვხედავ რა საინფორმაციო გადაცემა შემცირდა იყო ორი ხელმძღვანელობის გადაწყვეტილება და როცა იყო მისი არჩევანი რომ მოვიდეს დიალოგში მე ჩვენ სიამოვნებით ამ თემაზე თქვენ იყოთ ასე ვთქვათ წარმართველი რეგიონში და არ დაემსგავს გასაგებად აჭარას რომელიც არის ფაქტურად ხელისუფლების რუპორი ასე რომ ჩვენ თუ თქვენ გიჭირთ გვერდში დაგიდგებით ჟურნალისტებს როგორც ადრე გასაგებად დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი, ამოიწურა ჩვენი საუბრის დრო ნახვამდის. ჩვენი სტუმარი იყო რესპუბლიკური პარტიის წევრი ირაკლი ჩავლეიშვილი, თქვენ უყურებთ გადაცემა დიალოგს ჯაბა ანანიძესთან ერთად, თქმა უნდა ყურადღებისთვის ნახვამდის. ჩკარეთ ძველ ბათუმში გერმანული ტექნოლოგიით აშენებულ დასრულებულ სახლში დარჩა გასაყიდი ბინების მცირე რაოდენობა. მისამართი ყაზბეგის 7. ტელეფონი 571-11-0063 598-2327. აგროსასხილი ვერტი ბანკისგან საუკეთესო პირობებით ლარჯი